ეს არის შინდის ჭაჭა. შინდი იკრიფება უკვე შემოდგომით, მაგრამ მოუცვლელობის გამო მქონდა დალუქული და ხდი ეხლა. ეგერ არის ქვავი, ამაში უნდა ჩავასხა ეხლა ეს ჭაჭა. Да. გამოვხადოთ араკი. Да დავახუროთ თავი. Ой, ეხლა უნდა დაულესოთ ამას კრუკში, რომ ჰაერმა არ იმუშაოს, რო ადუღდება, რომ араკი არ დაიკარგოს. ქვაბი და გეჯი რო ერთმანეთს შეერთდა, ეს უნდა დავგულო, რომ დუღილის დროს ორთქლიდან араყი არ დაიკარგოს. აი ახლა ეს უნდა ადუღდეს აქ, უნდა იდუღოს, ორთქლი ამოვა აქ. ეს რო ცივია, აქედან ეს ყველა წვეთი араყი, араყათი იქნება ეს ორთქლი. და ეს რო ცივია, იქ მოდის араყი. ეს რო თბილი იყოს, араყი არ გამოვა, აქ სულ ორთქლი გამოვა. 78 წელში ვარ ამ სახში გადმოსული. ნაყიდი მაქვს мамаჩემის ბიძისგან რა, papat მეკუთვნოდა ეს კაცი. და აი მას მერე სულ მე ამ ფაპიორტელთან მაქვს საქმე. ეს ქვაბიც იმ მოხუცის საჩუქარია, რომ 55 ძირი თუთა მაქვს. 10-15 ძირამდე შინდია და ამისას სულ არ აქვს ხდი უმეტესად. პირველი პერიოდია რო სიტკბო არ აქვს ეს მიდის ბაზარში და აი რო უკვე დაშაქრდება და გამოსავლიანია მეტად და სიცითლეში მიდის მას მერე სუსახში ვიყენებ ყლაფსაც ვაკეთებთ და ძირითადად араყი და ყველაფერს ამ თუთასაც შინცაც კაი გამოსავალი აქვს იმიტომ რომ ძვირია თუთისაც და შინდის араყიც 25 ლარიღის 20 ლარიღის ცოტა და ერთადერთი შემოსავალი ეგაც არის ოჯახისთვის ტურისტი არის ძალიან დაინტერესებული თუთის араყი, ჩილის араყი და ზიდავენ ისინი და აქსვამენ. ეხლა გავსინჯოთ араყის სიძლიერე, ცეცხლს მივასხათ და მივხვდებით араყი კაი მოდის თუ დასლავდა. აი ჯერ ისევ ძალიან მაგარი მოდის, მაგრამ თუ ეს ცეცხლი ჩააქროდა, აღარაენ თუ ესე იგი აღარ ვარ გაარაყი. აი სხვილი ჯაჭვი რომ მოდის და არ იკვრება, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან მაგარი араყი მოდის და აი წვრილი ჯაჭვზე რომ დავა, უკვე მიხვდები, რომ უკვე უნდა მოწყდეს ეს კაი араყი. აგეში გამოვიდა უკვე კაი араყი. 70 გრადუსიანია ეს. ამით დამთავრდა სეზონი. მერთმა მშვიდობით დაგვამთავრებინოს. გამოხდელიც კარგად ამყოფოს ღმერთმა და დამლევიც გვიმრავლოს, რომ დაილიოს. აბა რა თმიდა ეს араყი თუ არ დაილევა.